დღეს დიდი რაოდენობა პროექტების გამომდინარე არის იქიდან, რომ შარშან მოხდა დიდი ჩავარდნა პროექტების შესრულებაში და ეს პროექტები, რომელიც 31 დეკემბერს შევიდა, ეს იყო პროექტების მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც შარშანამდე განხორციელებული. მაშინ გამზადებული პროექტები ვერ დაიწყეს, ვერ მოასწრეს, იმიტომ რომ არსებობდა ეს თქვა დაღებული სამთავრობო მეოთხე დადგენილება, რომლის გამოც ითანხმებდნენ ყველა პროექტებს, შეთანხმებები ვერ მოხერხდა დროულად, სამუშაოები ვერ დაიწყო. შესაბამისად ეს გადმოვიდა ამ წელში და რა თქმა უნდა ამ წელში იმ გამზადებულმა პროექტებმა ზრდა მოგვცა, ანუ რაოდენობრივი ზრდა არის პროექტებში. რა თქმა უნდა, თუმცა როდესაც საკასო შესრულებაზე არის საუბარი, 2016 წელში საკასო შესრულება 25% იყო, წელს 20%-ის ფარგლებშია.